ამერიკულმა ენერგეტიკულმა გიგანტმა შევრონმა კონკურენტი კომპანია ჰეს კორპორეიშენი $53 მილიარდ შეიზღუდა, რაც დღევანდელი დღის რიცხვია. შევრონის მიერ გადადგმული ნაბიჯი შესაძლოა მისი მთავარი კონკურენტის ექსონის გადაწყვეტილებას უკავშირდებოდეს, რომელმაც ცოტა ხნის წინ Pioneer Resources-ი $60 მილიარდ შეიზღუდა. ამ გარიგების შედეგად შევრონ საწარმოო შესაძლებლობების გაზრდა და დამატებითი რესურსების ათვისება შეიძლება, რადგან კომპანია ჰესი მსოფლიოს მასშტაბით მილიარდობით დოლარის აქტივებს ფლობს. თავად კომპანია 1995 წელს დაფუძნდა და მისი ხელმძღვანელი ჯონ ჰესია, რომელიც შეწყვის პროცესის დასრულების შემდეგ შევრონის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი გახდება. რაც შეეხება შევრონს, ეს ენერგეტიკული გიგანტი $290 მილიარდადაა შეფასებული და სანაფთობო ტიტანების რეიტინგში ის მესამე ადგილს იკავებს საუდი არამკოსა და ექსონის გვერდით.